ვისერგო ეს პრიზები? აი ამ წამს ველოდით, აი ამ სამი თვის გამალობაში და ეს წამიც დადგა. ჩვენ ძალიან მალე გავიგებთ თუ ვინ გახდა გამარჯვებული და ნიჭიერის ნაყურებმა და სრულიად საქართველოს გადაწყვეტილება მიიღო. სულ შემოსულია 134,144 ხმა ნაყურებლის გადაწყვეტილებით. პროექტის გამარჯვებული და ყველაზე ნიჭიერი ტიტულის მფლობელი გახდა ბანდარა კარდენახელი ბალობიბია. ჩვენ ძალიან მალე ნიჭიერის მესამე სეზონი დაბრუნდებით.